მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე თამარ ბარბაქაძე ვარ. სანამ სასწრაფო სამედიცინო დახმარება მოვა, ეს წუთები გადამწყვეტია. ამ დროს დაშვებული შეცდომა შეიძლება პაციენტისთვის საბედისწერო იყოს. მოდით დღეს იმ თემებზე ვისაუბროთ, როგორ უნდა მოვუაროთ ავადმყოფს, სანამ სასწრაფო სამედიცინო დახმარება ჩვენამდე მოვა და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სწორედ მიზნობრივად გამოვიძახოთ იგი. ჩვენი სტუმარი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი ქალბატონი ლეილა გოგოლაძე. ქალბატონო ლეილა, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ძალიან გთხოვთ, გამოყოთ ის შემთხვევები, რის გამოც ყველაზე მეტჯერ გიწევთ ხოლმე გამოცხადებაზე გასვლა. მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის. ყველაზე ხშირად გამოცხადებაზე გასვლა მაინც არტერიული ჰიპერტენზიის გამო გვიწევს. ეს არის გულის ჰიპერტენზიული დაავადება, რომელსაც მოსახლეობაში არტერიული ჰიპერტენზიას ეძახიან. Ну, ეს არის ყველაზე ხშირი გამოცხადების მიზეზი. ინსულტი, მაღალი ტემპერატურა, გულის წასვლა, ეს არასრული ჩამონათვალი არის იმ, ასე ვთქვათ, მდგომარეობების, როდესაც შეიძლება ადამიანმა სასწრაფო სამედიცინო დახმარება გამოიძახოს. ამ შემთხვევების დროს პაციენტებს განსაკუთრებული მოვლა სჭირდებათ და სანამ ბრიგადა მივა კონკრეტულ ადგილამდე, რა რჩევას მისცემთ იმ ადამიანებს, რომლებიც კონკრეტულად იმ სიტუაციაში იმყოფებიან პაციენტის გარშემო? Ну, инсульт რაც შეეხება, ეს არის ზუსტად გულის ჰიპერტენზიული დაავადების გართულება. მას აქვს დამახასიათებელი ნიშნები, რაც მოსახლეობამ უნდა იცოდეს და მოახდინოს რეაგირება. Ну, მოკლედ მინდა აღიხსნათ, რა არის ძირითადი მახასიათებელი ინსულტის. შესაძლებელია იყოს მოძრაობის და კოორდინაციის დარღვევა, მეტყველების გაძნელება, სახის ასიმეტრია. ეს სამი ძირითადი ნიშანი. ხო და თუ აი ეს ნიშნები შენიშნა მოსახლეობამ, უნდა ეცადოს, რომ პაციენტი არ ამოძრაოს, დატოვოს იმ ადგილზე, სადაც თვითონ არის. ეს შესაძლებელია იყოს ეზო, ქუჩა, სახლი, ბაღი, ხო? დატოვოს იმ ადგილზე, არ უნდა ამოძრაოს, დააწვინოს, დაამშვიდოს პირველ რიგში, უნდა უთხრას, რომ ყველაფერი გაივლის, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩავარდეს თვითონ პანიკაში და რაც მთავარია, პაციენტი არ უნდა ჩააგდოს პანიკაში. თუ ოთახში იმყოფებიან, ხალხრავლობას უნდა მოარიდოს, თხოვს ყველას, რომ ძალიან გთხოვთ, დაგტოვეთ, იმიტომ რომ პაციენტი ჭირდება ჟანგბადი და აი ზედმეტი პანიკა ფერი როგორი გაქვს და აი მე ხელს ვერ ამოძრავებ და არ შეიძლება ესეთი რამე, უნდა უთხრათ, რომ ყველაფერი გამოსწორდება, გააღოთ ოთახის ფანჯრები, თუ რა თქმა უნდა ოთახშია. პაციენტს მოჭერილი სამოსი და ყველაფერი შეხსნათ, იმიტომ რომ უნდა იყოს თავისუფლად და იყოს მწოლიარე მდგომარეობაში, დაამშვიდეთ, მიეცით ჰაერი, რაც შეიძლება მეტი და დაელოდეთ სასწრაფო დახმარების მოსვლას. აი ეს სამი ძირითადი ნიშანი არის იმის მაუწყებელი, რომ აქ აუცილებელია სასწრაფო დახმარების ჩარევა და რაც შეიძლება დროზე უნდა მოახდინოთ რეაგირება. გასაგებია. ზაფხულის პერიოდი არის და ზაფხულში ძალიან ხშირად იჩენს ხოლმე თავს ქვეწარმავლის წერების ნაკბენები და ესეც შეიძლება გახდეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების გამოძახების მიზეზი. თუმცა რა შემთხვევაში შეიძლება რომ გამოვიძახოთ და როდი შევიკავოთ თავი გამოძახებისგან? კი ბატონო. მართლაც ზაფხულში აქტიურდება წერის ნაკბენი, ქვეწარმავლის ნაკბენი. და ყველა შემთხვევაში ცდილობენ გამოიცახონ სასწრაფო დახმარების ბრიგადა. შესაძლებელია თუ რეაქცია წერის ნაკბენზეა ჩერლაბარაკი. წერის ნაკბენზე თუ ადგილობრივი რეაქცია მხოლოდ და რაში გამოიხატება ადგილობრივი რეაქცია ნაკბენის ადგილზე, ჯერ უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება ფრთხილად ამოვიღოთ ნესტარი და არ ჩავტოვოთ ნაკბენის ადგილზე. თუ ეს არის, რა თქმა უნდა, ამ ფუტკრის ან კრაზანას ნაკბენი და ნესტარის დარჩენის საშიშროებაა. შემდეგ უნდა დავადოთ ამ ადგილზე ცივი, რაიმე ცივი, მაგალითად ყინული, რომელსაც სუფთა მარლაში ან სუფთა ბინჯში შევაყევთ. შეგვიძლია ცელოფანში ჩავდოთ და რომ არ დასველდეს, ესე დავადოთ. შემდეგ უნდა პაციენტს მოხსნათ ყველანაირი სამკაული, რაც უკეთია, ვთქვათ, ხელზეა ნაკბენი, ხო? შესაძლებელია რომ შეშუპდეს, გასიდეს ხელი, გაწითლდეს. უნდა მოხსნათ ბეჭედი, სამაჯური, საათი, ყველაფერი. დავამშვიდოთ პაციენტი, რომ არ ჩავარდეს პანიკაში.
და ადგილობრივად დავადოთ ცივი. ესა იქნება ადგილობრივი რეაქცია. თუ გააცითლდა, შეშუპდა ნაკბენი ადგილი. Ну, დაახლოებით 10 სანტიმეტრი სიქეთ, თუ სიცილი არ წავიდა, 5 სანტიმეტრი, 10 სანტიმეტრი სიქეთ, მაშინ ეს არის ადგილობრივი რეაქცია და თუ ამ ყველაფერმა გაიარა, ну, შეგვიძლია ოჯახის ექიმს დაუკავშირდეთ მაშინვე და ვკითხოთ რჩევა, მაგრამ ნამდვილად კატეგორიულად ვერავინ აკრძალებს, რომ წერის ნაკბენის დროს არ გამოიძახონ სასწრაფო, იმიტომ რომ შესაძლებელია წერის ნაკბენსაც მოყვეს ისეთი რეაქცია, როგორიც არის სუნთქვის უკმარისობა, სუნთქვის გაძნელება, ასეთ შემთხვევაში უკვე აუცილებელია სასწრაფოს ჩარევა. ამიტომ სასწრაფოს მოსვლამდე უნდა დავადოთ ადგილზე ცივი, მოხსნათ 17 სამკაულები, დაუკავშირდეთ ოჯახის ექიმს და არ არის გამორიცხული, რომ დაგჭირდეს სასწრაფოს გამოძახება, თუ იქნა რაიმე სახის გართულება, მაგრამ გართულებამდეც შეგვიძლია გამოიძახოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ამას მოყვება გართულება თუ არ მოყვება. გასაგებია, იგივე ალბათ არის ქვეწარმავალზეც. ქვეწარმავლის ნაკბენის შემთხვევაში ცოტა სხვანაირადაა საქმე. ქვეწარმავლის ნაკბენი, ну, ზაფხულში აქტიურდება, როცა ბალახებში გვიწევს ადამიანებს სიარული. მაგ დროს უფრო, ну, უნდა მოვერიდოთ, რომ ფეხში შველმა ვიაროთ ბალახში, უნდა ვეცადოთ, როცა ესეთ შემთხვევაა და მოგვიწევს სიარული, ჩავეცოთ ცოტა გრძელყელიანი ფეხსაცმელი, მაღალყელიანი ფეხსაცმელი, გრძელი შარვალი. Ну, მაგრამ გამორიცხული მაინც არაფერია, შესაძლებელია მაინც იყოს თუნდაც მინდორში წამოწოლისას. რომელიმე ქვეწარმავლის ნაკბენი ამ დროს არავითარ შემთხვევაში მოსახლეობა ასთან გავრცელებულია, რომ უნდა ამოწოვო ნაკბენის ადგილი, უნდა დაადო ლახტი, უნდა დაადო ცივი. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ამოწოვოთ ეს ადგილი, არ უნდა დავადოთ ლახტი, არ უნდა დავადოთ ცივი. აუცილებლად უნდა მოხსნათ ზედმეტი ყველაფერი სამკაული, რაც უკეთია ადამიანს. დავაწვინოთ ადამიანი, დავამშვიდოთ, მივცეთ სითხე, რაც შეიძლება მეტი რაოდენობით და აუცილებლად გამოიძახოთ სასწრაფო დახმარების ბრიგადა. მისი ნაკბენი ადგილი, თუ ეს შესაძლებელია და კიდურებია, უნდა იყოს გულის დონეზე დაბლა. დავაწვინოთ ისეთნაირად ადამიანი, რომ იყოს დახრილად და ვთქვათ, ფეხი იყოს დაბლა, ან ხელი იყოს დაბლა, გულის დონეზე დაბლა. პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ, ამ შემთხვევაში სასწრაფო დახმარების ბრიგადის ჩარევა აუცილებელია. გასაგებია. ხა ბატონო ლეილა, პატარებზეც მინდა რომ გკითხოთ, ძალიან ხშირად ფიზიკურ ტრავმებს იღებენ ხოლმე პატარები, ან შეიძლება ზაფხულის პერიოდში მოიწამლონ, რამაც შეიძლება მაღალი ტემპერატურა გამოიწვიოს. ასეთ დროს როდის გამოვიძახოთ სასწრაფო, ან როდის ვუმკურნალოთ, ასე ვთქვათ, ბინაზე? კი ბატონო. Ну, радкан физикури травма вахсенет, чер давицхот физикури травмит. Чвил бавшებში физикури травма, ай тундац магидидан чамовардна, сацолидан чамовардна. Хандахан არის შემთხვევა, როცა деда ვერაფასებს სიტუაციას, ან მისი რომელიმე ახლობელი, იმიტომ რომ ეს იმდენად ესეთი სიტუაცია, რომელსაც ექიმის შეფასება ჭირდება. Ту бавши чамовардა, თქვათ, საიდანმე? და ან არის ზედმეტად მოდუნებული, ზედმეტად აგზნებული. ან თუ ვიცით რომ დაარტყა თავი და მხოლოდ თქვათ სხვა კიდური არ დაარტყა და ან არ დავესწარით მის ჩამოვარდნას, ასეთ შემთხვევაში აუცილებელია სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება, იმიტომ რომ ბავშვის ძვლები არ არის ფორმირებული და შესაძლებელია იმ შემთხვევაშიაც კი იყოს დაზიანება, როცა დედას არ გონია რომ დაზიანება. ასე რომ ჩამოვარდნა, ხო, სიმაღლიდან ვარდნა, მაინც საჭიროებს სასწრაფოს გამოძახებას. მითუმეტეს, თუ არის გულისრევა, ღებინება, აგზნებეთად აგზნებადობა, ან ძილიანობა, ლეთარგია, ყოველად აუცილებელია სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება. ეხლა რაც შეეხება ტემპერატურას. თუ ბავშვს აქვს სუფებრილური ტემპერატურა 37.5°C, აუცილებლად 37.5°C-38°C-ამდე აუცილებელია ექიმის ჩარევა, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ოჯახის ექიმი. უნდა დაუკავშირდეთ მაშინვე, როგორც კი ბავშვს შემნიშნავთ, რომ აქვს ტემპერატურა. უნდა დავაწვინოთ ბავშვი, რაც შეიძლება თხლად ჩავაცვათ, ანუ ზედმეტი ტანსაცმელი გავხადოთ. ბავშვი უნდა იყოს მოსვენებულ მდგომარეობაში, გავაგრილოთ, მაგრამ აი ზღანდელი არ იყოს, არ მინდა
მოსახლეობაში გავრცელებული აზრი, მე მინდა უარყო და ვთქვა, რომ არ შეიძლება დავზილოთ სპირტით, არ შეიძლება დავზილოთ ცმრით, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ზეთის წასვლა, ну, ხანდახან იცის მოსახლეობამ, რომ ასეთ რამეს აკეთებენ. არავითარ შემთხვევაში ამის გაკეთება არ შეიძლება. უნდა ზედმიდან საცმელი გავხადოთ, ბავშვი მოამოთავსოთ სიმშვიდეში, მივცეთ სითხე, დავტვირთოთ სითხით და დაუკავშირდეთ ოჯახის ექიმს. ოჯახის ექიმის რჩევით, ну, გასინჯავს ბავშვს ოჯახის ექიმი. ან შეიძლება იმ წუთში სატელეფონო კონსულტაციას გააკეთოს და ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება უკვე უნდა მიიღოს ოჯახის ექიმმა, იმიტომ რომ მშობელმა შეიძლება ვერ განსაზღვროს რამდენად აუცილებლობა სასწრაფოს გამოძახების და ოჯახის ექიმი უკვე მიიღება გადაწყვეტილებას. გასაგებია. ქალბატონ ლელა, ბოლო კითხვას დაგისვამთ. ზოგადად თქვენი რეკომენდაცია რა იქნება? როდის გამოვიძახოთ სასწრაფოს სამედიცინო დახმარება და როდის ჯობია რომ თქვათ მიუმართოთ ოჯახის ექიმს, იმიტომ რომ სასწრაფოს სამედიცინო დახმარება მაინც აი ისეთ შემთხვევებში არ შეიძლება საბედისწერო იყოს და სადღაც შეიძლება დავაგვიანოთ და ჩვენი არამიზნობრივი გამოძახების გამო რაღაცა შევაფერხოთ. ამიტომ აი რომ გავმიჯნოთ, როდის ჯობია რომ კი თქვით რამდენიმე შემთხვევა, როდის ჯობია რომ ოჯახის ექიმს დავეკონტაქტოთ, როდის ჯობია რომ გამოვიძახოთ სასწრაფო სამედიცინო დახმარება. მითხრა გითხრათ, რომ როდესაც არის თქვათ პაციენტი უგონო, პაციენტი არის კრუნჩვაში, პაციენტს აქვს სუნთქვის გაძნელება, ცნობიერების დაბინდვა შეიძლება მთლად უგონო არ იყოს, მაგრამ არაადეკვატური იყოს ადამიანი, ასეთ შემთხვევაშიაც უნდა გამოვიძახოთ. თუ ოჯახის ექიმს მიმართა პაციენტმა, მისი ჩარევით მიცა მედიკამენტები, მაგრამ ვერ მოხდა იმ პროცესის შეჩერება, რაც მიმდინარეობს, ასეთ შემთხვევაში უნდა გამოვიძახოთ სასწრაფო დახმარება. თუ არის სიმაღლიდან ვარდნა, თუ არის ტრავმა, თუ არის სისხლდენა, სადაც ასე ცოტა მასიურ სისხლდენაზეა ლაპარაკი, რომელსაც საკუთარი ძალებით ვერ შევაჩერებთ, ასეთ შემთხვევაში უნდა გამოვიძახოთ სასწრაფო დახმარება. ნუ თუ არის მცირე განაკაცრი, პატარა სისხლდენა, ასეთ შემთხვევაში უკვე ოჯახის ექიმს უნდა მიუმართოთ და მისი რჩევით გავაკეთებთ ყველაფერს. ასევე როგორც მოგახსენეთ, სუფებრილიტეტის დროს ან და არტერიული ჰიპერტენზიის დროს, როცა სულ რამდენიმე დანაყოფით არის არტერიული წნევა მომატებული და შესაძლებელია ადამიანის მშვიდ გარემოში მოთავსება, თუნდაც დამამშვიდებელი მცენარის ნაყენის დალევამ ან ზედმეტი სიცხის არიდებამ, შეიძლება მოაწესრიგოს ეს პრობლემა. აი ესეთ შემთხვევაში არ არის საჭირო სასწრაფო დახმარების გამოძახება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში აუცილებელია ოჯახის ექიმთან კონსულტაცია. ექსტრემალურ სიტუაციაში საჭიროა სასწრაფო დახმარების ბრიგადის გამოძახება. Ну, ახალციხის სასწრაფო, როგორც მთელ საქართველოსში, ყველა სასწრაფო დახმარების ბრიგადა, ასევე ახალციხის სასწრაფო დახმარების ბრიგადის ყველა თანამშრომელი დღის ნებისმიერ მონაკვეთში, სიცივეში, წვიმაში, ქარში, ზაფხულში, ზამთარში მზად არის მოემსახურეს მოსახლეობას. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ლეილა, ნამდვილად გამოსადეგი და საჭირო რჩევები იყო. ფიქრობ, რომ ჩვენ მსმენელის გაითვალისწინებს და ბევრ საინტერესო ინფორმაციას მიიღებ და შეგახსენებთ, რომ საუბრობდით იმ კონკრეტულ მონაკვეთზე, სანამ სასწრაფო დახმარების ბრიგადა ჩვენთან მოვა, როგორ მოვიქცეთ, რომ მაქსიმალურად ავირიდოთ არასასურველი გართულება თავიდან. ჩვენი სტუმარი იყო ახალციხის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი ლეილა გოგოლაძე და ჩვენ შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.